გამარჯობათ ბატონო ვაჟა. პირველ რიგში გილოცავთ დიდი მადლობა. დაბრუნებას ოჯახში და რა თქმა უნდა, აგერ ახალი წელი კარს არის მომდგარი და გილოცავთ ახალ წელს. მოდით ბოლო ამბით დავიწყოთ ბატონო ვაჟა. ეს წუთია დაგირეკეს ტელეფონზე, ხო, ადვოკატთა ასოციაციიდან და გითხრეს, რომ საკასაციო სარჩელის სასამართლო პროცესი ჩანიშნულია ცხინვალში. რა უნდათ, რა ხდება იქ? ალბათ გადავურეკავ მე ჩემ ადვოკატს ვლადეკავკაში, როგორც ბატონო დავითმა შემატყობინა ასათერმა, დაუკავშირდნენ ადვოკატს და უთხრეს, რომ ხვალ არის 9 საათზე თუ 10 საათზე ჩანიშნული სასამართლო პროცესი და აუცილებლად დაესწროს და დაუკავშირდები და ვეტყვი, რომ თუ ჩემი დასწრებაც აუცილებელია, რა ვიცი, სიამოვნებით ჩავიდოდი, ალბათ დღეს ვერ მომიწევს წასვლით, რომ დილით ვერ მოახერხებენ, რომ 10 საათისთვის მიმიყვანონ ახლა იმ პროცესზე და ხუმა წარმოუდგენელი, არა არის პრობლემა, მე მგონი ხა თუ სასამართლო შეწყალება მიღებული თუ ადამიანს, მე მგონი იმაზე უკვე საკასაციო სასამართლო არ უნდა ჩატარდეს, ვერ გეტყვით. არ ვიცი, დაუკავშირები ადვოკატს და მართლა ავიღებ ინფორმაციას და სიამოვნებით ჩავიდოდი, პრობლემა არ არის, ვერ მოვახერხე დამშვიდობება იქ ხალხთან. მოდით ბოლოდან დავიწყოთ. აგერ ეს ახალი ამბავი უკვე გაიგო ჩვენმა მაყურებელმა. თქვენი გათავისუფლების ისტორია. ხო, იმიტომ რომ ჩვენ რადიო თავისუფლება ძალიან ისეთ საქმის კურსში ვიყავით ყოველდღიურად რა ხდებოდა თქვენს თავს ჩვენ წყაროების მეშვეობით. მაგრამ ვიცით რომ მოულოდნელი იყო თქვენთვისაც კი, იმიტომ რომ ბიბილოვი იქაური დე-ფაქტო ხელისუფლების ლიდერი წინა დღეებშიც კი საუბრობდა იმაზე, რომ მოსამართლემ მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება და ექიმმა უნდა მოიხადოს სასჯელი. და უცბად იღებენ ესეთ გადაწყვეტილებას. აი რა მოხდა, როგორ გაიგეთ და რა მოხდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით? ნამდვილად ვერ გეტყვით, როდის და სად გადაწყდა, მეც პარასკევს გავიგე საღამოს 6-7-ის ნახევრისთვის, რომ საკასაციო სასამართლო ჩანიშნული იყო 31-ში დილის 10 საათისთვის, ზუსტად დრო არ უთქვიათ. და უბრალოდ ვინც დამეკავშირდა, იყო ლაპარაკი იმაზე, რომ თქვათ მე ერთი კვირა, როდესაც 20-ში მომისარჯეს წელიწადი და 9 თვე, აი მაგის მე ვერ გიკავშირდებოდი, იმიტომ რომ გეუბნებოდი, რომ გაგიშვებენ და ვერ მოვდიოდი, რომ თქვათ შეხვედროდი და აი ახლა თქვათ ალბათ 31-ში შეიძლება ვერ მოვასწრო შენი გამოშვება და თქვათ მე რომ შემიძლია თქვათ ბიბილოვთან დაუკავშირდე და მაგ ამის საშუალება რომ დაუკავშირდე, ხო, შენ რას ფიქრობ ამაზე? ნუ ცხადია, ერთადერთი რაც ვთქვა, რომ მე თქვათ ბრალს არ ვაღიარებ, ჩემს როგორც ცნობილი არის, თუ ბრალს არ აღიარებ, იქ შეწყალებაზე განცხადება არ შეგაქვს. ნუ ისე მეთქვა, მოდი ეს გავაკეთოთ, იმას მაინც დრო ჭირდება ეს საბუთების გაფორმებაზე, ეს წერილი გქონდეს გამზადებული და ორშაბათს მე ხوار გეტყვი, ეს შეწყალება გამო თუ გნახე, ესე იგი კეთდება, თუ არ გნახე, ესე იგი არ კეთდება. გქონდეს ეს გამზადებული, რომ მე დრო არ დაიკარგოს, რაღაც თამაშობრივ შეგულებაში გადიოდა, მე საქმის კურსში იყო მიმისი. უბრალოდ მეც ჩემთვის რო ყოფილიყო ეს ინფორმაცია, რომელიც მე აქ რო ჩამოვედი, რომ ნახე მე თქვენი ინტერვიუ, აი საზღვართან რო იყო 20-ის მერე იყო, მე მგონი, რომ აი ახალ წლამდე ნამდვილად იქნებოდა განთავისუფლება. მე შეიძლება სხვანაირად მოქცეულიყავი კიდევაც და რას გულისხმობთ სხვანაირად? მე ინფორმაცია იქ მქონდა წერილს არ დაწერდით, ამას გულისხმობთ? ალბათ ამიტომ მეც ერთი პერიოდი ვიფიქრე, რომ მეთქე წერილს ადვოკატსაც შევუთანხმებ, ისე გავაკეთებ და უბრალოდ ისე იყო ლაპარაკი, ორშაბათიდან დაიწყება, რომ იქ სამედიცინო კომისიის გავლა ჭირდება, საბუთების შესწრება ჭირდება და მე რო დრო არ დაიკარგოს, ჩვენ მზად ვიყოთ. ესე მეთქვა, ეს ახლა კი დღეს კი არ წყდება. ეს უბრალოდ ნიადაგი მოვსინჯოთ, გამოვა თუ არა ეს პრობლემა და თუ გამოვა, ორშაბათს ყველაფერი წინას ამასაც მე გავაკეთებ, შემოვიყვანე ექიმების კომისია, ყველაფერი საბუთების გამზადება წინას ეკმო, რომ ახალ წლამდე შეხვდეთ. თუ შენი ეს განთავისუფლება ახალ წლამდე არ მოხდება, მაშინ ამასიც ამის გაკეთებასაც აზრი არ აქვს, ხო? ცოტა სხვა იმაზე იყო. მე მქონდა ინფორმაციული ვაკუუმი საქართველოს მხრიდან. 20-ის მერე ტელევიზორი შემომიტანეს, მაგრამ იყო მარტო ოსური არხები და რუსული არხები, ქართულ არხები ვერ დაბიჭირა. თუმცა იქ ჩვეულებრივი ანტენით. ახლა თებში რო ყოფილიყო, თებში ყველა არხს აჩვენებს.
ჩვეულებრივ იმაზე ქართულ არხებს აჩვენებდა, პირველ არხს აჩვენებდა, მეორე არხს აჩვენებდა და აჭარას აჩვენებდა. ამ სამს იჭერდა, რასაც დაცვის ტელევიზორში ვუყურებდი. თუმცა მე უკვე ითიშებოდა საინფორმაციო გადაცემებზე. მე ჩემთვის რო ცოტა მეტი ინფორმაცია ყოფილიყო საქართველოსთან, ალბათ სხვანაირად იქნებოდა ხა როდის წერილიც ისე დაიწერა, რომ მე იქ არ მიწერია, რომ მე ის ვაღიარე. იქ მიწერია, რომ დამაკავეს ამ ადგილზე, მომისაჯეს ამდენი, გთხოვთ გამოთავისუფლებას. ხო, აი მაგას თქვენი გათავისუფლების მეერია, როდესაც აი შეწყალების აქტზე მსჯელობდა საზოგადოება განსაკუთრებით სოციალურ ქსელებში, სწორედ ეს იყო რა, ერთ-ერთი თქვა ჯგუფის მოსაზრება, რომ კი, ვაჟა ექიმმა არ აღიარა ეგრეთ წოდებული საზღვარი, მაგრამ აღიარა ბიბილოვი როგორც პრეზიდენტი, რადგან მას მიწერა თხოვნა შეწყალების შესახებ. აი ამას ხშირად შეიძლება ცოტა ახლა ემოციურად. მაგრამ თქვენ ახლა მეუბნებით, რომ თქვენ არიყავით ინფორმირებული და აბსოლუტურად არ ვიტყვი. შეიძლება სხვანაირად გემოქმედოთ. ემოციურ მომენტზე იყო, რომ ახალწლამდე გაშვება, თუმცა ალბათ როგორც იყო წარმოგიდგენთ, ეს ხდება საღამოს 6-7-ის ნახევრისთვის და დილის 10-ის ნახევრზე მეორე უკვე გათავისუფლებული ხარ. ეს ალბათ იყო დაგეგმილის იყო უკვე წინასწარ, ცოტა ემოციურ ფონზე იყო ზემოქმედება და ალბათ იყო გამოსავალის მოძებნის საშუალება, რომ არც მწვადი და მწვავეყო და არ ჩამფრიო ყველა სახე ცოტა შეინარჩუნებული ყოფილიყო. ფიქრობთ, რომ ბიბილოვმა შეინარჩუნა ამით? ალბათ, იცით რა არის ახლა ნამდვილად იგივე შეიძლება გატაცებული ადამიანი, მოტაცებულიც რო არის, ისიც თხოვს რომ გამიშვი, ხო? ცხადია, ამაში მეგონი არაფერი არ ახლა თხოვნით, ეს არ ნიშნავს, რომ მე ვაღიარებ შენ ძალას, რომ მე შენ ძალის ქვეშ ვარ და გაშვებაზე იყო პირველი სასამართლოს შემდგომ უკვე მეორე დღიდანვე ლაპარაკი რომ იყო ასობი პარადაკ არ ვიცი ქართულად 13 დეკემბრიდან თუ 15 ნოემბრიდან 15 ნოემბრიდან არა 15-ში იყო 15 ნოემბერში იყო ორთვიანი რო შეგიფრთხილეს ორთვიანი რო შეგიფრთხილეს მეორე დღესვე იყო უკვე სახაზინო ადვოკატთან ერთად გაუმძიებელი მე უკვე კგბ თუ FSB როგორც ქვია უკვე არ ვიცი მათი თანაშრომლობის მხრიდანაც უკვე ოჯახის მიერ აყვანილი ადვოკატიც რო იყოს უკვე გამზადებული წელით მოდიოდი მე არ ვიცი მეუბნებიან მოაწერა ამას ხო ყოველ მიდიხარ არ ვიცი რა არის მაგრამ წავიკითხე ვერ ხვდები ხო ახლა წარმოიდგენ ძნელია ჩემთვის ხო არა ვარ კანონმდებლობებში გარკვეულია უგალოდ არ ვიცი ეს ტერმინები სამწუხაროდ მე მოაწერა ხოლმე გავუშვებ რა არის აქ რომ უნდა ვაღიარო კი ხო იცით რომ არ ვაღიარებ რომ მეღიარებინა მაგრამ მე-4 მე-5 დღესვე ყოველგვარი ადმინისტრაციული სასჯელის გამო გათავისუფლებული ვიქნა 80 ლარი 2000 ხო არ ვიცი მაგაზეც არ იყო შეიძლება ცოტა მეტი დაედოთ ჩემთვის იმიტომ რომ ცოტა უფრო მეც ვლაპარაკობდი ალბათ იმებთან და ამიტომაც მე ვთქვა ახლა თქვენ გონიათ მე აქ ვთქვათ ეს ერთი კვირა თუ 10 დღე რომ გავიდა რომ არ ვაწევდი ახლა დასასვენებლად ავარ აქ ვისვენებ და მაგიტომ არ ვაწევ თუ რა ხდება თუმცა მე კი მომიწყოს პატარა ექსკლუზივების ვიდეო ჩვენებებიც ისე უკვე ხო ეს რა იყო აი რა მესიჯი იყო თქვენს ალბათ იქ იყო განმანათლებელი სამუშაო ჩატარება იყო და ცოტა შეიძლება ემოციური და ფსიქოლოგიური ზეწოლის ის იყო ეს თქო ოსების მიერ გაკეთებული დოკუმენტური კინოები იყო წამოყვანილი სხვადასხვა მემორიალურ ადგილებზე იყო თქო ეს როგორ ზარის და ერედის ტრაგედია კი ცნობილი როგორ მოქმედებს ეს თქვენზე და ხო ცხადია ყველა ნორმალურ ადამიანზე იქ სადაც ნახულოს და სადა მშვიდობიანი მოსახლეობის გარდაცვალების ადგილი რა თქმა უნდა ეს ყველაზე ცუდად იმოქმედებს თუმცა მე ერთი პოზიცია მქონდა უბრალოდ გამიმართლა იმ ხრივ რომ იმ პერიოდში რადგანაც დროის ძალიან დიდი რაოდენობა მქონდა აბსოლუტურად დაწიგნები იყო ყველაფერი ვკითხულობდი ერთ-ერთი ძალიან კარგი წიგნი იყო სერბეთის პატრიარქის პაველის შესახებ რომელიც დაახლოებით სიგნების დეფიციტის გამო 4-ჯერ თუ 5-ჯერ გადავიკითხე, საკმაოდ ისეთი საინტერესო ფაქტები იყო, ის იყო პატრიარქი 91 წელს აირჩიეს.
1991-ში, სადაც სერბეთში ზუსტად ჩვენი მსგავსი სიტუაცია იყო. იუგოსლავიის დაშლა, სხვადასხვა კონფლიქტები და იყო ერთ-ერთი ის რაც დამახსოვრდა, იყო ძალიან კარგი იგივე ავსტრიაში ერთ-ერთი ვიზიტით ეკითხებოდეთ, აი თქვენ ამაზე რაღაცას ფიქრობდა. ის ამბობს, რომ მე არა ვარ დიდი სერბეთის მომხრე, თუნდაც ერთი უდანაშაულო ადამიანის ხარჯზე. მე არა ვარ მცირე სერბეთის მომხრე, თუნდაც ერთი უდანაშაულო ადამიანის ხარჯზე და თუნდაც მარტო მე ვიყო ერთადერთი სერბი დარჩენილი, მე არა ვარ მომხრე, რომ მე გადავრჩე არა ადამიანური საქციელით. ის ყოველთვის ამბობდა, რომ თვითონ საბოლოო სიტყვაშიც ეს თქვი, რომ იქ ცოტა სხვანაირი სიტყვა მქონდა ჩემთვის უკვე ჩამოყალიბებული, რომ მინდოდა თქვა, მქონდა ერთადერთი საშუალება, რომ ინფორმაცია მიმეწოდებინა, თქვა, ოსი მოსახლეობისთვის იქ ყოფი ოსი მოსახლეობისთვის, რომლებისგანაც აი მართლა დიდი მხარდაჭერა ნახე რა. ეს ეს გზავნილი რომ შემოდის, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ცოცხალი ხარ, შენი ქვეყნის, შენ არსებობ, ვიღაცას ახსოვ ხარ. აი ესეთი გზავნილები და დასაწყისში იყო ძალიან ბევრი. მართლა შეიძლება დღეში 2-3 ყოფილიყო, ეს აი წინა საგამოძიებო იზოლატორში ვიყავი, იქ იყო ეს ისენი. იყო მე როგორც ვიცი, გვარები რო ეწერა, არც არავის არ ვიცნობდი. ალბათ ერთ-ერთი იყო ახალგორის დედათა მონასტრი, სადაც იყო სანთლები, ტანსაცმელი, საჭმელი, ალბათ ეს წიგნიც იქიდან იყო. იმ დღეს რამდენიმე იყო და მართლა ვიგებთ ვერც მივხვდი რომ იყო მე შემდგომი ანალიზით მივხვდი რომ ხო, ძალიან საინტერესო ისტორიას ყვებით. თქვენი აზრით რამ გამოიწვია ეს სოლიდარული ჰუმანიზმი ცხინვალის მოქალაქეებში? დაცვის თანამშრომლებთან, თუნდაც იგივე გამომძიებელი, თქვა ფეისბუქისთან მე როგორც ქართველის მიმართ არავითარ პირად იმას არ ვგრძნობდი და ან ზისხს ან უარყოფით დამოკიდებულებას. აბსოლუტურად მთელი ოსი მოსახლეობის 50,000 ადამიანია ხოს მაქსიმუმ ალბათ იქ 80% თუმცა არა აქვს ნათესაური კავშირი ქართულ მხარესთან. ან ბიძაშვილი, და, ძმა, მეუღლე ქართული გენებთან არის კავშირი. უბრალოდ ახალგაზრდა თაობას ქართული ცოტა ნაკლებად იცის, ცოტა უკვე 30-40 წლის ადამიანები თითქმის ყველა. ბადრაგი ქართულად ხანდახან მოგმართავდა თქო, ვაჟა მოდი. კი, იყო, აბსოლუტურად არ იყო პრობლემა, ვინც იცოდა რომ ქართულად ველაპარაკებოდი, თქვა თუ რაღაცა იყო, თქვა ქართულად რუსულად პასუხობდა, არავით არის პრობლემა, აი ადამიანური ურთიერთობის არ ყოფილა. პირიქით ეს ძალიან კარგი ურთიერთობა არისო, ერთ ადამიანურ დონეზე ყავთ ნაცნობებიც, მეგობრებიც, გულიც იმაზე წლებათ, რომ არის ეს კავშირი, ასე თუ ისე დარღვეული და მე ზუსტად ამას ვეუბნებოდი, რომ ჩვენ არ გვჭირდება ქართველს და ოს არ გვჭირდება შუაში ვიღაცის დგომა. ჩვენ სხვა ურთიერთობა, სხვა თუ არაფერი მეთქი, თამარ მეფის მეუღლე იყო დავით სოსლანი მეთქი. უბრალოდ ალბათ ამ 30 წლის განმავლობაში დაახლოებით იმდენად დიდი სხვა ძალების მიერ, მინდოდა მეორე, მესამე, მეოთხე თუ მეხუთე ძალების მიერ გამოიწვია ამ ჩვენ ორ მოძმე ერთ შორის აი ესეთი დამოკიდებულება, რომ გვაიძულა, რომ ორივე მხარეზე ამ დიდი შეცდომები დაგვეშვა, ამ დიდი ადამიანური დანაშაულები. ეს ორივე მხრიდან იყო წარმოუდგენელი, რომ მარტო ერთი მხარე იყოს მართალი და მეორე იყოს დამნაშავე, ხო წარმოუდგენელი. არადამიანური საქციელი ჩვენი მხრიდანაც იყო და ოსების მხრიდან. და ამიტომაც ეს აი ამ კონფლიქტი გამოიწვია, რომ ჩვენ შუა უზარმაზარი უბსკული გაჩნდა და ამ უბსკულში ჩადგა ვიღაცა სხვა. აი ეს იქნება დიდ პრობლემას მაპატიეთ რა ცოტა. იქ ეს ვერ დავთქვი და მინდა რომ თქვა თუ მიუვათ ეს ხმა რომ იყოს და მე დიდი მადლიერი ვარ მთელი ოსი მოსახლეობის. აი იმ ხალხის ვინც მე იქ გავიცანი. გავიცანი კი არავის არ ვიცნობ, საერთოდ ერთი ნაცნობი არ მყოლია, მაგრამ ბევრი მეგობარი შევიძინე, რომლებიც არც სახელი ვიცი, არც გვარი ვიცი და სამწუხაროდ არც იმის საშუალება მექნება, რომ პირადად მადლობა მოუხადო ამ ადამიანს. მათი ხარდაჭერა, მათი გზავნილები იყო ჩემთვის ეს
სიცოცხლეზე საჭირო, იმიტომ რომ ჩემი პრინციპი ავირჩიე, ცუდი, ესა უკვე პოსტფაქტუმ ვაღიარებ, რომ მე იქაური საჭმელი არ მიჭამია. სიხის საჭმელი არ მიჭამია, შემოგზავნილი ამანათი. მარტო შემოგზავნილი და პურს და თუ კვერცხი თუ იყო მოხარშული მენიუში, მარტო იმას ვეგებთ. დანარჩენი იყო ამანათების ხარჯი. აი ამ მიმართულებით მინდა რომ საუბარი გავაგზავნოთ, ბანო ვაჟა. და რა დაინახეთ, არსებობს რესურსი ურთიერთობების გაგრძელების საქართველოსა და რუსებს შორის. აი ამ ჰუმანური სოლიდარობისა, რომელიც თქვენს მიმართ იყო, თუ შეიძლება რომ ეს რაღაც ახალი ტალღა დაიწყოს და აუცილებლად უნდა დაიწყოს. მე თუ მკითხავთ, აუცილებლად უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ თავიდან ეს დაკავებული რო იყავით, ორი ადამიანი იყო ნაცემი და პირველი კითხვა ის იყო, მიგცემა რუსმა მესასრულებმა და თვითონაც შოთა ბიძინაშვილი იყო ერთ ჩვენ ვესაუბრეთ. შოთა და დავითი კი. შოთა მიყვებოდა რომ ქურთულს აფარებდით იქ თავიდან რომ შეხვედით და ითხოვდით მედიკამენტებს და ექიმს იმიჯერისთვის რომელიც ნაცემი და შოთას შეექმნა სხვათა შორის შთაბეჭდილება რომ თქვენ საპატიმროში შეხვედით იმისთვის რომ იქ ვითარება შეგეცვალათ და რაღაცა არა თავიდან თვითონ მე უკვე ლაპარაკში როგორც წავიდა თავიდან შემოგზავნილი მეგონიო კი მეც მითხრა ეს ხო შემოგზავნილი მეგონიო და ახლა მე უბრალოდ ეს ჩემთან ერთად მიიყვანეს დავითის დუშეთის რაიონიდან ის იყო ნაცემი და ბავშვს გამოესაჭრა 10 წლის ბავშვი დაიჭირეს და მე გავიქცეოდიო მაგრამ ახლა ბავშვი ხარ მიატოვებდა და რომ მივიდა გამოსაშვებელი და მქონდა ხით ჩააფრეს ბიძინაშვილის ნაცემი იყო კი იყო ბიძინაშვილის ნაცემი იყო და უბრალოდ დათოზე მე უბრალოდ მეც ცხვირი ქონდა გატეხილი, აშკარად გატეხილი იყო, მეთქე ცუდად არ შეიძლება საავადმყოფოში გადაიყვანოს გამოკვლევები ჭირდება, თქვენი შერყევა არ იყოს, სისხლდენა არ იყოს. თუ წაიყვანეს, მოიყვანეს. მეორე ფაქტიც იყო კიდევ რომ არ მithქვია რომ მესამე დღეს მოიყვანეს რუსეთის მოქალაქე, აზერბაიჯანელი ეროვნებით, რომელიც გაძარცვეს და მაქაინდა გადმოაგდეს იმაში. სამხრეთ რუსეთის ტერიტორიაზე. აიყვანეს ეს ღამე ყავდათ საავადმყოფოში და დღეს გადმოიყვანეს ამ მესაზღვრეების იზოლატორში. ჩვეულებრივ ნორმალურად ახლა რუსეთის მოქალაქე არცაბუთები არაფერი არ ქონდა რა და ვკითხე რა როგორ არის რამე ხო არ გაწუხებს კი დიაბეტი მაქვს ვარ ინსულინზე გაგიკეთეს იქ გაუკეთეს არაფერი არ გამოატანეს და უკვე ცოტა ცუდად გახდა ახლა და როცა არაფერი არ გაგძნელია ხო შაქარი ქონდა ენის ქვეშ შაქარი ჩავოყარი უთხარი რომ სასწრაფო გამოიძახეთ გადაიყვანეთ ეს კაცი საავადმყოფოში ცუდად არის მოვიდა გაუზომე შაქარი ოდნავ მაღალი იყო მაგრამ ამ ექიმს მეუბნები ახლა უკვე ლაპარაკი წავედა აქ დავტოვოთ თუ წავიყვანოთ ექიმს მეუბნები რომ ეს ავადმყოფია შენ თუ ამას დაეთანხმები რომ ეს აქ დავტოვოთ შენ იქნები დამნაშავე შენზე შეიხოცავენ ხელს საკმაოდ ის ცოტა ხმამა ორჯერ სამჯერ გაუმარა ხმამაღლოთ ხანდა ხო სამწუხაროდ 25 წლიანი გამოცდილებით ვიცი ხო ესეთ მომენტები როგორ არის იქ ყოველთვის ექიმი გამოდის დამნაშავება ახალგაზრდა გოგონა იყო და ცოტა მესაზღვრეების ერთ-ერთი ხელმძღვანელობაც იქ იყო ცოტა უკვე არ მოეწონა ჩემი საქმე და უკვე ცოტა აგრესიაც იყო ჩემს მიმართ თუმცა მაინც მიმართ გავჩერდება ეს გადაიყვანეს და მეორე დღეს უკვე ისიც გავუშვით და მოქალაქეობა ყველაფერი ქონდა ჯარი. ესე იგი რაღაცა მაინც შეცვალეთ და იმ ხას მივდევდით რესურსი თუ დარჩა ურთიერთობების. იგივე თქვა შემდგომში ეს ხელმძღვანელიც იყო უკვე აი გამარჯვებასაც მეუბნებოდა იმიტომ რომ მე ჩემპიონატ ინტერესს არ ვიცავდი როგორც ავადმყოფი პაციენტის ინტერესი გამიგეთ კი ის რეაქცია ქონდა იმას მაგრამ თქვა ის იყო შეიძლება თავის თანამდებობრივი რეაქცია რომ შენ პატიმარი ხარ რატო გამოხატავ ასე შენ ემოციას. ერთადერთი მე უბრალოდ მოვეთხოვე ვიტამინები, ცხადი ახლა იქ ხილის და ვიტამინების პრობლემა იქნებოდა და რომ ჩემი ორგანიზმი ასე თუ ისე ცოტა ჯანმრთელობა შემენარჩუნებინა რა. არ ვიცოდი რამდენი ხანი და როგორ მომიწევდა. თუმცა დარწმუნებული ვიყავი რომ მარტო ჯარიმით უკვე ვერ გამოვიდოდი. 59 დღე იყავით იქ. დეკე. ხშირად სამარტო საკანში. ხშირად არა, სულ. ძირითადად. პირველი 4 დღე ვიყავი და დარჩენი სულ მარტო. ხო, ეს ის დროა, როცა ფიქრისთვის ბევრი დრო. ძალიან ბევრი დროა, ხო. აი რაზე ფიქრო. მაგიც აღვნიშნე ზუსტად რომ ზუსტად მაგ პერიოდში წავიკითხეს ყველა ციგნები ზოგიერთი რამდენჯერ როდესაც რესურსი სულ ამოიწურა ყველა ციგნები იყო მე როგორ თუნდაც საბუღალტრო ანგარიშები მომიტანეთ რომ რაღაცა წავიკითხო მეთქი და მაგიც ვუთხარ. თუმცა მხრივ იყო მხარდაჭერა მოქონდათ
ის პრობლემა, რაც ქონდათ საშუალება იყო. არ იყო პირადულად ცუდად დამოკიდებულება. თვითონ ყველაც იყო გაოცებული წელიწადი და 9 თვით. ყველა აბსოლუტურად. სხვა შეიძლება გუშინ შევიტყვეთ, რომ ბესტაევი ზარდიანტკარია ქართული სოფლისგან გადავიდა და მას 2 წლიანი პატიმრობა შეუფარდა სულ გუშინ. ხო არ შეხვედრი ხარ? კი, როგორ არა, უკვე იყო გვერდით კამერაში. მას სოლში ცხინვალში ყავს და გვერდით კამერაში იყო, ახლა როგორც თვითონ მითხრა, იყო თითქმის ჭიშკარზე გადის და 10 ჯერ ვიყავი დაკავებული და თვითონ როგორც ამბობდა ის დააკავეს თავის სახლიდან გამომიყვანს თვითონ როგორც ამბობდა. ახლა იქ ცოტა სხვა ლაპარაკებიც იყო, მაგრამ ზუსტად მაგი ალბათ თქვა ჩემი მოხელის მერე ეგ არის მთავარი მომენტი, რომ ნიშნულობა არა აქვს რა, ვინ ახარ. შენ ხარ საქართველოს მოქალაქე. ადრე რაღაცა ჩაიდინე, მოხდილი გაქვს, ის უკვე აღარ გეხება. შენ ხარ საქართველოს მოქალაქე და აი საქართველოს მოქალაქე, რადგან ხარ, შენ უნდა გრძნობდე შენი ქვეყნის ხარდაჭერას. გრძნობდით? ვერ გრძნობდი, იმიტომ არ ვიცოდი. რომ ხოგენებით მე რომ ცოდნო და ხო და ის მინდა კითხოთ, ჩათვალეთ რომელიმე წუთს მაინც, რომ დამთავრდა მე ბოლომდე მომახდევინებენ ამ სასჯელს და ვერავინ ვეღარ მშველის. არა, როგორც კი იყო თქვა ეს მოსამართლეების რო გამოაცხადა, ადვოკატს მან შეუთხა, რომ მე საბოლოო სიტყვაში იქონდეს კოდე, უთხრა მე არ შემაქვს აპელაციაზე. აქ აზრი არა აქვს. არა სინჯოთ, რომ კაი შეიძლება 3 თვე მომაკლონ კიდევ, ხო? თქვა წელიწად 6 თვე იქნება, რა მნიშვნელობა აქვს, რა განსხვავება არაფერს არ აქვს. ნამდვილად არ მინდოდა. აზრი არ ქონდა ჩემი აზრით რა შედარებას. ვიტომ რაც ქონდათ გადაწყვეტილი, მაინც იმას გააკეთებდი. ალბათ უკვე წინასწარ თვითონაც გადაწყვეტილი ქონდათ და იყო ალბათ შეიძლება თქვა სხვა მომავალი, რომ ვიღაცას არც ეფიქრა, თქვა მსგავსი რაღაცის გაკეთებს. ხო მე ვინმეს მოწოვდება და ის კი არ არის. უბრალოდ იყო დაშინების მომენტიც, რომ გაწვალო, შენ გაწვალდები. და მართალი გითხრათ, ახლა ძალიან გაწვალებას ვერ ვიგრძენი ის ახლა შეიძლება ცოტა თვითონ რაღაც პიროვნებაზეც დამოკიდებული, რომ ვიცოდი რომ ჩემზე იქ არაფერი არ იყო დამოკიდებული. მე ვერაფერს ვერ შევსვლი. თუ ვინერულებდი, ჩემთან დავაზარალებდი მარტო ხო. იმებზე ესე ვერ იმოქმედა. თუმცა დატუნაშვილის ამბის მერე ძალიან ფრთხილად იყვნენ და აბსოლუტურად არავითარი არც ფიზიკური ზემოქმედება და ისინი არც ერთ იმას რაც მე შევსარი არ ყოფილა. აბსოლუტურად არავითარი. მორალური იყო, ფსიქოლოგიური იყო. თუმცა ისეც არ იყო ძნელი გადასატანი, იმიტომ რომ შესაძაც იცი რომ მართალი ხარ. თუნდაც იგივე რატომ გინდოდათ სამხრეთოსის რატო თუ თქვენ ტერიტორიაზე, რატო გინდათ რომ ეს დაიბრუნოთ და ეს უკვე ფეისბუქთან რო იყო ლაპარაკი. ოდო ნატოზეს გუშინ ბატონ ეკასანას თქვი და ხოჩემილო რომ მეუბნება ერთ-ერთი რომ სამხედრო იციო რომ საქართველოში უკვე ნატოს ბაზები მისკი არ ვიცი. შენ რა არის მე სამხედრო მე ვიცი და მაშინ ეს მეთქი ჩვენი სახელმწიფო თავრობის დანაშაულია რომ თუ ეს ნატოს ბაზები გვაქვს და არ გვეუბნებიან. ვიტომ 70-80% მომხრეა რომ ნატოს ბაზა იყოს. ეს არის ჩვენი დაცვა. და ეს რო იყოს მეთქი თქვენ ასე ვერ იქნებით მეთქი. თქვენი მისია, ფუნქცია არის საქართველოს დაშენება. თუ მოხდება საქართველოს ოკუპაცია რუსეთის მიერ, თქვენი ფუნქცია იკარგება, ამას პირდაპირ ველაპარაკებოდი. იკარგება, თუ თქვენი რუსეთთან შეერთება მოხდება, იქაც თქვენი ფუნქცია იკარგება. 50,000 ადამიანის ასიმილაცია 150 მილიონში ძალიან ადვილია და 3 მილიონთან ასიმილაცია არ არის პრობლემა, იმიტომ იგივე ახლა მე ზუსტად არ ვიცოდი, მაგრამ ვიცოდი რომ ჩრდილოეთ ოსეთში მხოლოდ დაწყებით კლასებშია ხო ოსური ენა. სამზარეულოს ენად იქ. კი, სახს. აქ არ არის იგივე უთხარი, თქვა სასამართლოზე, მოსამართლესაც რომ მე ადვოკატი ბოდიში. თარჯიმანი არ მინდა, რომ ესეც არ არის თქვენი მშობლიური ენა, რუსული. რომ ყოფილიყო სამხედროები, რომლებიც მოწმეებად იყვნენ, რომელიც რუსეთის მოქალაქე იყო, იქ მოვითხოვდი უკვე. მაგისტრისაც მზად ვიყავი, რომ თქვა დისკომფორტი პატარა შემექნა, იმიტომ ყოველი პატარა ეს მომენტი მე უფრო მაძლიერებდა პირადად, მართლა გეუბნებით. იგივე ეს პირველი გზავნება ძალიან გამაძლიერა, ის ინფორმაცია, რასაც თქვა ტელევიზორში ვნახე პირველი არხის საშუალებით, პირველ არხზე მინდა რომ აღვნიშნო, რომ
ერთადერთი მე მგონი ტელევიზია იყო, რომელიც შიდა ჩვეულებრივი ანტენით შეიძლება რომ დაიჭირო. მე ეთყობა არ ჩაახსვის ან რაღაც აბსოლუტურად ინფორმაციის მიწოდება. ალბათ უყურებენ კიდევაც, ესმით ქართულიც იციან. ადრე კარგი იყო მგონი ოსური გადაცემებიც იყო, აფხაზურიც იყო. პირიქით სასაზღვრო რეგიონში უფრო უნდა გააძლიერო ამის ტრანსლირება, რომ შენ ინფორმაცია მიაწოდო. ინფორმაციული ჩაკეტილობა აქვს აბსოლუტურად. ბოლო ერთი კვირა ტელევიზორს რო უყურე რუსულ არხებს, აი ძალიან დიდი დაზგუნულ მდგომარეობაში ვიმყოფებოდი. პროპაგანდაა, საზიზღარია თქვა. საზიზღარი ხა თქვენ არ ვიცი ისე თუ არის ახალი რაკეტების პროპაგანდა იყო იქ პუტინი გამოვიდა პოლონეთის შესახებ, რომ გერმანელებთან ერთად თანამშრომლობდნენ ნაცისტ ებრაელების გენოციდის შესახებ. რა დღეში იყვნენ ჩავარდნილი პოლონელები და ამ დროს 74 წლის მერე გამოდიან და ამბობენ, რომ პოლონელები გერმანელებთან თანამშრომლობდნენ. ამ დროს ისტორია ვიცით ხო? აქედან პროპაგანდა ეგრეა და ეს იყო თელი ტოქ-შოუები, რაც იყო რუსულახელის ტოქ-შოუები, იყო პოლონეთის ჩაძირვა. ნუ ძალიან ხო გენებით რომ უყურებთ, ძალიან ცუდად მოქმედა. ამერიკას უნდა ოსეთი, რომ ამერიკა იძირება, ოკეანეა გარშემო და მის აღარ რჩება. თუმცა, ამიტომ უნდა ოსეთი. ნატო ზუსტად მაგითო, რა გინდათ ნატო? რატო გინდათ ევროპისკენ? იქ ხო არის სოდომიზმი, იქ ხო არის გეები, მეუბნები 10% მოსახლეობის, მსოფლიო მოსახლეობის, ეს არ არის დაავადება. 10% არის სხვა ორიენტაციის. ჩაიკოვსკი ვინ იყო მეუბნები? და თქვენ მაგი გინდა? არა, მე მინდა ევროპაზე უკეთესი კი, მინდა ჯერ ევროპამდე მივიდოდი, იმაზე უკეთესი გავხდე. არ მინდა მე ვიყო იმასთან, რომელიც მეუბნება, რომ მე ვარ ვლადიკავკაზი. ქალაქი, რა ქვია თქვენ ვლადიკავკაზი? რატო ქვია? რატო არის ვლადივოსტოკი? ვლადიეკავკაზი. რა თქმა უნდა, ვლადივოსტოკი, ხო რა თქმა უნდა. აი ვლადიმირი ხო მის სახელია ხო, მაგრამ ვლადიმირი ხო ცხადია. მეუბნები, ჩეჩნეთმა ხო გამოაცხადა თავის დამოუკიდებლობა. ის რუსეთის ტერიტორია როგორ იყო დაიპყრო ხო რუსეთმა 19 საუკუნის 50-იან ისტორიის გაკვეთილებს უტარებს. ხო, ფეისბუქს ველაპარაკებენ 50-იან წლებში 19 საუკუნის 50-იან წლებში დაიპყრო სამწუხაროდ ქართველების დახმარებითაც ხო. 3 გენოციდი ჩაუტარეს. გამოაცხადეს დამოუკიდებლობა და რუსეთმა გადაუარა. და როგორ რუსეთს ის იმის ტერიტორია იყო და ის თუ რუსეთის ტერიტორია იყო, ეს ხო ჩვენი ტერიტორია იყო. ჩვენ რატო უნდა იყოს სიმართლე სხვადასხვა? სიმართლე არის ერთი ყველასთვის, ხო? იმისთვის თუ შეიძლება რადგან ის ძლიერია, მე უნდა დავიჩაგრო, რადგან სუსტი ვარ. აი ამიტომ არ მინდა მე რუსეთს. და ის ზუსტად ამასაც მივაყოლებდეთ, რომ რატო არ უნდა უნდოდეთ თვითონაც. გასაგები ისტორიის გაკვეთილები ჩაგიტარებიათ და მე მათაც ალბათ ამიტომ ათვალიერებინეს ხო ის ძეგლები, ის მონუმენტები, რომელსაც უწოდებენ ქართველთა აგრესიის მსხვერპლთა. იყო იქ ცოტა კიდე გულითადი საუბრებიც იყო, თუმცა პირველი გულითადი საუბრის მერე მეორე გულითადი ზორი მივედი, მე ვუთხარი რომ თუ თქვენ მეთქი, თქვენ რომ ჩემთან სახში მოსულიყავით მეთქი, გულითად საუბარზე ერთ ჭიქა ღვინოს და პურსდაყოლს მაინც დაგახვედრებდი მეთქი. ეგრევე გავარდა მოიტანეს საჭარ მეთქი, მადლობთ ამ შეამეთქი. ხო არა, სტუმართ მასპინძლობა არ ეშლება. არ ეშლება, ხო მე ვთხარი სხვა დროს კი ბატონო, ახლა ფეისბუქში შემდეგ კითხვა ბატონო ვაჟა, აი 49 დღე ძალიან საინტერესოა ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის, საზოგადოებისთვის ზოგადად. რა შეიცვალა თქვენში და თქვენს გარშემო? პირველი დღეები ძალიან ყველაზე ვიყავი გაბრაზებული. ყველაზე აბსოლუტურად რა, აი მართლა ძალიან საქართველოზე, რუსეთზე, ოსეთზე, ყველაზე აბსოლუტურად სოფლიოს. მე უკვე ნენელა დალაგდებოდა მოიხსნა ერთი, მეორე, მესამე, იყო თქვა იმის ფიქრი, რატო უნდა მომკურნალოთ ამებს, უფასოდ იყო, თქვა, იქამდეც მაგაზე ვფიქრობდი. თუმცა მე ყველა ვისთანაც მქონდა ურთი, ყველაცა მე იქ მიმკურნალეს, გადამარჩინეს, იქ ის გამიკეთეს, ყველას ეს მქონდა. მე ის მაწუხეს, მაგრამ პრობლემა აქვს, რომ წამოვიდნენ, იმიტომ რომ თქვა, 90% სამსახური არის ჯარი, პოლიცია, სასაზღვრო, დაცვა, სახელმწიფო სტრუქტურები. ვინც იქ პატარა თანამდებობაზეა, იმათთვის უკვე ცუდი ტონი არის აქეთ რო წამოვიდეს სამკურნალოდ. თუმცა თვითონ ყველა აღნიშნავს, რომ ჩრდილოეთ კავკასიასთან შედარებითაც და რუსეთთან შედარებითაც უფრო მაღალი დონეა მედიცინის ჩვენ. მათი ნათესავები მოდიან
ვიცი რომ მოხელის ნათესავს კი, ვინც თანამდებობაზეა, ისინი რუსეთში. არ არის კარგი, არ შეიძლება თანამდებობაზე ვერ იქნება. რა შეიცვალა მეთქი თქვენში და ხო მე როგორ გამithარდა მომენტი მე ხან ფიქრობდი რომ მე უკვე მოიხსნა და ალბათ მე უკვე ცხადია ალბათ დარჩა მხოლოდ ის რომ რაც არის მიზეზი და ზუსტად იგივე სანამ მოხდებოდა საქართველოს ოკუპაცია რუსეთის მიერ მე-19 საუკუნეში ოსეთის შეერთება რუსეთთან იქამდე ხო საერთოდ სიტყვიერი ერთი ფაქტიც არ არსებობს ქართლსა და უშუალოდ რაიმე პრობლემის არსებობის აბსოლუტურად არ იყო ხო ყველაფერი ხდებოდა მე გამოყენება მეუბნებოდი იგივე აზერბაიჯან სომხეთის პრობლემა იგივე მოლდოვეთის იგივე უკრაინის ესეც ხო ჩვენ არ გაგვიკეთებია მეთქი ქართველებს არა როგორ შეიძლება რომ ყველასთან იყო ტყუანი ხო ადამიანი ერთი ადამიანი ყველასთან ტყუანი ერთი ქვეყანა სამწუხაროდ მაინც თითქოს ზოგ ნაწილს საზოგადოების ზოგიერთ წარმომადგენელს არ შეერა რომ ეს იყო თქვენი мотиваცია წასულიყავით პაციენტის დასახმარებლად ხო აი როგორ დაიბადა ეს თქვენში რომ თქვათ უცბად მოინდომა არა იყო ეს ინფორმაცია ხო გენთ არ მინდა იმის თქვა უბრალოდ იქ მე ვუთხარი რომ ეკლესიის ნახვამი კი ეს ვიცი საიდანაც ერთ-ერთი მამაო რომ დაკავებული ქონდათ გეონებით ვისაც ეს გზავნილები ქონდათ იმესაც უკვე დაკითხვები იყო და ბოლო ორი კვირა გაჩერებული იყო ადვოკატის საშუალებით თუ ხდებოდა ხოლმე და წითელი ჯვრის საშუალებით თუ ხდებოდა გზავნილების შემოტანა მე ბოლოს აღარ იყო საერთოდ და უკვე ცოტა ისიც იყო შოკოლადები წამოიღო გადანახული მქონდა მე ხო არ ვიცოდი რა როგორ იყო ეხლა ჩემი ცუდი პრინციპის გამო თქვა თავი რომ გამეტანა ამ მოსახლეობა სხვა დაპატიმრებულებსაც უკვე რაც შეჩერებული ქონდათ ცოტა ეს გზავნილები და რაღაც რაც ქონდა ის გამაზოგილი მქონდა დაგეგმილი ყოველდღიურად რა როგორ იყო და რაიმის გამოც ისიც იყო და უბრალოდ რაც ალბათ ემოციურ ფონზე ჩდება, თქვა იგი რომ მე რაც თქვი პირველ დღეს ზუსტად იმ პრინციპს აღარ ვცვლიდი არაფერს და სწორედ მაგაზეც იყვნენ რომ განათლებული შეგნებული ადამიანი რა უნდა დაწერე წადი არა კი ვიცი რომ წავალ მაგრამ თქვა უკვე მე თქვა ჩემ დაკავებას არავითარი აზრი აღარ ექნებოდა ხო ჩვეულებრივი დაკავება იქნებოდა და ხო აი მოდით ამაზეც ვისაუბროთ თქვენი საქმე ხმაურიანი გახდა თელმა სოფლიომ გაიგო თქვენი ამბავი მაგრამ არიან მეტყევეები მწყემსები რომლებსაც აკავებენ და ხშირად საზოგადოების ყურადღების მიღმაც რჩება ალბათ ხო არ ფიქრობთ რომ თქვენ ახლა უკვე იმდენი წონა გაქვთ მოდი ასე ვთქვათ იგივე საერთაშორისო საზოგადოებისთვის თქვენ სიტყვას აქვს ალბათ უკვე ფასი რომ ამ მიმართულებით რაღაცას იფიქრებთ მომავალში ხო იგივე აი ამ ადამიანის დასახმარებლად ახალგორის ვახსენეთ წეგან ბატონოვაჟი ჩაკეტილი ახალგორი ხო აი თქვენი რესურსი როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ყველამ ალბათ ერთად მე ვფიქრობ რომ ჩემი რესურსი მოდი მე გამოვიყენებ ჩემ პროფესიულად ყველაზე კარგი და სხვა მხრივ თუ ახლა ვითვლები ექსპერტად ამ საქმის ნებისმიერ ადგილზე ნებისმიერ ყველა სიტუაციაში მე ვიქნები საქართველოს ერთიანობის მომხრე ყველგან თუ რამე პატარა შემეძლება რომ თქვა და თუ ეს რაღაც თუნდაც ნახევარი მილიმეტრიცაც წინ წაწევს ჩვენი საერთო საქმის ყველგან მაგრამ აქტიურობა რო გითხრათ რომ მე ამ მხრივ ვაპირებ აქტიურობას არა მე წელიწადს ხათრო ყოფილიყავი მაშინ ალბათ სხვა რაღაცა უნდა მეფიქრებ და მედიცინაში არა პოლიტიკური აქტიურობა არ მიკითხია ყოველ მხრივ ჰუმანიტარული აქტიურობა რა თქმა უნდა პროფესია ისეთი გაქვთ რომ ისედაც ჰუმანიტარულია ეს ყველაფერი მაგრამ აი ამ სამშვიდობო მიმართულებით მეთქი თავიდანაც დაიწყეთ საუბარი მადლობას რო ვთქვი ყოველ მხრივ ალბათ პირველ რიგში ისე ჩვენი თავრობის ხელ უნდა იყოს უფრო აქტიურობა რომ იქ როგორმე რაღაც უნდა მოხერხდეს რომ პირველივე დღეს ჩვენ მოქალაქეს რომელიც იქ დაკავებულია თქვა საქონლის გადმოყვანის გამო თუ ტყეში შეშის შეგროვების გამო რომ მან იგრძნოს რომ ის არის საქართველოს მოქალაქე აი თქვენ ისე შეხვედით ქართული პოლიცია არ შეგხვედრიათ არა არც ხო ქართული არ ფიქრობთ რომ აქაც არის საჭირო რაღაც ძალისხმევა რომ მეტი ყურადღება იყოს სწორედ აი ამ ოკუპაციის ხასთან რომ აი მოქალაქეების ხშირად არაინფორმირებული მოქალაქეები გადადი არიციან სად იწყება და სად თავდება ეს ოკუპაციის ხაზი ხო კი ბატონო არის ესეთ მომენტიც მაგრამ ვთქვათ იმის გამო რომ დავაყენოთ ქართული იქ არ გადახვიდე
არა, ეს არ მithქვია. ხო არა, პატრულირება, უბრალოდ ინფორმირება ამ საკითხზე. შეიძლება, ხო და მე ალბათ უფრო კარგი იქნებოდა, რომ იქ თუნდაც პირველივე საათებში მივაწვდინოთ ხმა. იმიტომ აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია იქ არის ჩაკეტილი. მე რაც წითელმაჯონას ფლაიერი მომიტანა, ორჯერ მქონდათ ციხეში ურთიერთობა. მხოლოდ ორჯერ დახლა. სხვა ერთადერთი წითელი ჯვარი იქა და შეიძლება წითელი ჯვრის მომენტის გამოყენება, რომ როგორც კი ვთქვათ, ვიღაცა შენი ქვეყნის მოქალაქე დააკავეს, რა მნიშვნელობაა ვინ არის ის? ექიმია თუ ყალთაბანდია, კვლელია თუ თაღლითია, ხო მნიშვნელობა არ აქვს. გლეხია თუ ჩვეულებრივი ადამიანი. საქართველოს მოქალაქეა. მე ასეთვის ცოტა სახელი მქონდა, ამიტომ და ესეთი ამბავი რო ატყდა, ესეც ჩემი აზრით არ არის ხო სწორი. ყველაზე უნდა ატყდეს ეს ამბავი. თუ აქ მე რაღაცა შემეძლება, სიამოვნებით ყველას დავუდგები გვერდზე. მაგრამ რო გითხრათ, რომ ჩემ პროფესიას მივანებოდ ამაზე წავიდე, არ იქნები მართალი, იმიტომ ამ სამწუხაროდ ეს ჩვენი ბოლო 30 წელი რაც ამ პირობებში ვართ, ალბათ მარტო მე კი არა. ვთქვათ, ჩემი ასაკის ხალხი ყველა 10-15% თავის შესაძლებლობას შეიძლება რომ გამოივლინა. აი იმდენად ყველაზე დაზგუნავად მოქმედებდა ეს 30 წელი. აი ყველა პრობლემა რაც ჩვენ თაობას შეევთხო და ერთ-ერთი ალბათ ჩვენი თაობის ბრალიც არის, რომ დღემდე ამ მდგომარეობამდე ვართ მოსული. ბატონო ვაჟა, აი ხო არ იყო ეს სწორედ აი დღევანდელი გადმოსახები და ეხლა ვაფასებთ მოვლენებს, ხო? პროტესტი სწორედ იმაზე, რომ თბილისში აბსოლუტურად სხვა თემებით არის საზოგადოება დაკავებული და იქ საოკუპაციო ხაზთან აბსოლუტურად სხვა რეალობა. ალბათ იმოქმედა, მაგრამ ჩემთვისაც მართლა სრულიად ახალი გარემოში მოხვდი იქ და სხვანაირი თვალითაც შევხედე. ალბათ რაც ისე დაემთხვა ყველაფერი, ალბათ უფრო ჩემი ოჯახის დახმარებით, მე იქიდან ვერაფერს ვერ ვაკეთებდი, ალბათ ინფორმაცია არ მქონდა აქეთ რა ხდებოდა, რა გეთებოდა, ალბათ ჩემი ოჯახის და ალბათ ყველას საშუალებით მოხდა ამ საკითხის ასე წინ წამოწევა და რომელიც ალბათ ყველაზე მთავარი უნდა იყოს ყველა ჩვენთაგან ესათვის რა. იმიტომ ეს ყველა ჩვენი თანამოქალაქის პრობლემა არის სამწუხაროდ, რომელიც ძალიან შემაფერხებელი ქვეყნისთვის. ახალი წელი მოდის და 2020 როგორი იქნება? როგორ აღნიშნავთ და რა სიტყვით მოდი პირველ სარეგრძელს? შეიცვლება თქვენი სარეგრძელოს ასე ვთქვათ? მშვიდობა, ჩვენი ხალხიანი გულები მშვიდობას გაუმარჯოს. ყველას გვინდა მშვიდობა, აბსოლუტურად. და ბოლოს სულ ახლახანს წუხელ ფაქტიურად მიიღეთ წერილები საქართველოს მოქალაქეებისგან. შეგიძლიათ ჩვენი მაყურებლის ერთი მაინც პატარა ფრაგმენტი წავიკითხოთ. ეს გუშინ საჯარო ბიბლიოთეკაში იყო ესე. ხო, ზუსტად ჩემი გოგონები იყო, წიგნის გამო ფენა იყო და იქ იყო ეს წერილების საახალწლო წერილს და ერთ-ერთი წერილი არის, ხო ცოტა ბოდიში დიქცია მაქვს, თავიდან მე უნდა მეთქვა, ესე დიქცია არ მაქვს, ხო? არა, ჩვენად ისმინებით. ბედნიერების ერთი წუთი ვისარგებია, თუნდაც ამ ერთი წუთისათვის ღირდა სიცოცხლე. ღირსելու ქართულს შემსუდიდესი სიყვარული და პატივისცემა. მანანა კაკაბაძე. ყველას მინდა და გიორგი მოუხადო, დიდი მადლობა აბსოლუტურად ყველას დაწყებული არ გამოვრიცხავ არც ერთ იმას, ყველა აბსოლუტურად პრეზიდენტი, პარლამენტი, მთავრობა, ყველა სამინისტროები, აბსოლუტურად ყველა პარტიას, პოზიციური თუ ოპოზიციური, ყველა სამთავრობო, არასამთავრობო ორგანიზაციები, ყველა კულტურის და სპორტის ყველა დარგის წარმომადგენლები, მოჭიდავეები განსაკუთრებით, რომ იქ იყო უფრო აქტიურობა, კავშირი, რა თქმა უნდა ეს ჩვენი და ოსი მოჭიდავეების და ძალიან დიდ გვერდში დგომას გვწნობდი მათი მხრიდანაც. ყველთელი დიასპორა, აბსოლუტურად, მთელი პოლიტიკური სფერო და უბრალოდ რომ ვინმეს რო არ ეწყინოს არ ჩემი უფროსი მეგობრები, უცხოელები, ლატვია, ესპანეთი, ამერიკა, რომლებიც დიდი მხარდაჭერა მქონდა მათი მხრიდან და ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც მოხადგოდის სასაფლაოზე ვნახე, რომელიც პროცესიდან მოვიდა და მადლობა მომეხადა. და აი ეს
ამით ვიგრძენი რომ ეს იყო ყველას დამსახურება. აბსოლუტურად. დიდი მადლობა.